მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მადლობა ყველას რომ ჩემი არხი გამოიწერეთ. ჯერ სულ რაღაც 14 კაცია, მაგრამ მაინც დიდი მადლობა ყველას და დიდი მადლობა ნახვებისთვის, დიდი მადლობა მოწონებისთვის, ყველაფრისთვის დიდი მადლობა მოკლედ. დღევანდელი ჩვენი თემები ესე დავყავი რა პირობითად ვისაუბროთ ახლა არჩევნები მოდის სულ რაღაც რამოდენიმე დღეში, კონკრეტულად შაბათს და აი რა ხდება რა, აქეთ იქით ვინ რას აკეთებს, ვინ როგორ აკეთებს, პოზიცია, ოპოზიცია და ასე შემდეგ. ნუ ჩემი პოზიცია მეტნაკლებად სანამ მე და აჩიკოც ერთად ვიყავით, მანამდეც ვაჟღერებდი ამას და ეხლაც მე ცალსახად აი ამ რადიკალური ოპოზიციის მხარეს არა ვარ. მიუხედავად იმისა, მათი მოთხოვნები როგორია, მიუხედავად იმისა, რუსეთუმე, ესა, ისა, აი ევროპა ახლა ამას გვიზავს, იმას გვიზავს და მუქარები და მილიონი რაღაცეების მიუხედავად, მაინც არა ვარ რადიკალური ოპოზიციის მხარეს. და ჩემი აზრით რიგ რაღაცეებში საერთოდ მხარეს ვარ კი არა, საერთოდ არ ვეთანხმები. და პირიქით. მათი იდეოლოგიის და მათი შეხედულებების მოწინააღმდეგეც კი ვარ რაღაცეებში უბრალოდ. რაც შეეხება აქეთ მხარეს, მთავრობას არაფერი ახალი არ არის, კახა კალაძეა ისევ მერობის კანდიდატი. ბევრი ნიუანსია, რაც ჩვენ ქალაქში არ არის კარგი და გამოსასწორებელია, ბევრი რამე შესაძლებელია, ბევრი რამე არ ვიცი ახლა მე არა ვარ ეგეთი კომპეტენტური რომ ვიღაცის იმაზე ვილაპარაკო ახლა მე რაღაც კორუმპირებულობაზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საერთოდ ეგრეა რა, ჩვენს ქვეყანაში კი არა, მარტო საერთოდ ეგრეა რა, რაღაცას როცა იძახი ვიღაცაზე, თუ იმის დამტკიცება არ შეგიძლია რომ ის მართლა ისია, მაშინ არ უნდა თქვა. ან თუ ამბობ, მაშინ უნდა დაამტკიცო ეს, რომ ესეა და თუ დაამტკიცებ კიდე, მაშინ სხვანაირი ღონისძიებებია უკვე მერე საჭირო, უნდა იჩივლო, ან მიმართო შესაბამის ორგანოებს და გამოიძიონ და ნუ როგორც ხდება რა. ამიტომ ახლა აქეთ არ წავალ. არის რაღაცა კონკრეტული საკითხები, რომელიც მე პირადად არ მომწონს ჩვენს ქალაქში და ფიქრობ, რომ თუ ისევ კალაძე დარჩება, ალბათ უნდა იფიქროს ბატონმა კახიმ, რომ გამოასწოროს ეს რაღაცეები, ან შეცვალოს, ან რა ვიცი, როგორ ეძახიან ახლა ამას პოლიტიკაში. თქვენ გადაწყვიტეთ და თქვენი ის არის, მაგრამ მე პირადად და არა მარტო მე რა, ახლა მე რახან მაწუხებს, ესე იგი ბარეული კიდეა ჩემნაირი და ჩემისთანა და იმათაც აწუხებთ იგივე, ხო? ანუ მათ შორის მშენებლობებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაღაცეები რა, რაღაცეები არის, რაც არ მოგწონს და ალბათ მიზახედია ამ ყველაფერზე რა. და თუ კიდევ ვიმეორებ დარჩება ისევე კალაძე, იმედია რომ მიხედავს ამ საკითხებს და ან შეცვლის რაღაცას ისეთს, რომ ქალაქს დაეტყოს უკეთესობა რაღაცეებში რა. ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო ახლა, რომ დაპირებებზე როცა მიდის ხოლმე საუბარი, ზოგადად მე ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი საარჩევნოდ, როცა მთავრობა რაღაცეებს გვპირდება. და წინა არჩევნებიდან გამომდინარე ვიძახი ახლა რა, მოსულები იყვნენ, მე ვცხოვრობ ახალაშენებულ კორპუსში და წინა საარჩევნოდ, ნუ აი ესე კარდაკარ თუ როგორ ქვია მაგას არ ვიცი, დადიოდნენ პოლიტიკოსები, სხვა შორის ყველა არა, კი არა და მარტო მთავრობის ხალხი იყო მოსული რა, არავის სხვა
ოპოზიციის წარმომადგენელი არავინ არ ყოფილა მოსული და არავის არ გამოუთქვა სურვილი რომ აი მოდი იცი რა დაგელაპარაკებით და რაღაცა აზრები გავცვალოთ ან რამე ეგეთი. ესეც ერთ-ერთი მინუსი არის ოპოზიციის ჩემი აზრით. მათ შორის არიან რა ჯანსაღად მოაზროვნე ოპოზიციური პარტიები ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, რომლებიც არც ეგენი არ მინახავს არსად რა. ესე მარტო ინგა გრიგოლიასთან ჯდომა, ესე მარტო რაღაცა TVM-ზე ჯდომა და რაღაცა ხო, მე მგონია რომ არ გაძლევთ არანაირ ხელს არც ერთ პოლიტიკოს რა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ნუ ეხლა ჩვენ პირობითად თბილისზე ვსაუბრობთ, მაგრამ წინა არჩევნებზე რა, ეხლა საპარლამენტო არჩევნები რომ იყო, მაშინ არავინ არ მინახავს მე მაგალითად რომ აი გამოეთქვა სურვილი რომ მოდი რა ხალხო შევხვდით. ანუ ტელევიზორიდან აპირებთ რამის გაკეთებას მარტო და სოციალური ქსელიდან არ გამოვა ეგრე ჩემო კარგებო რა. ეს არ ეხება მარტო გირჩს. მე იაგოს გირჩზე მაქვს ლაპარაკი რა, მიუხედავად ჩემი დიდი სიმპათიებისა ამ ადამიანების მიმართ და დიდი სიმპათიისა ამათ პარტიის მიმართ და იმ რაღაც აზრების მიმართ რაც მათ გააჩნიათ. ესე მარტო სოციალური ქსელიდან არჩევნები არ იგება რა. მე მესმის ალბათ ფინანსურად როგორც არის რა, შეიძლება ფინანსებთან არის დაკავშირებული და რაღაცა, მაგრამ საკმაოდ მოდი ქსელურ თემაშიც რო ავიღოთ რა, საკმაოდ ბევრი ფოლოვერებიც გყავთ იმისთვის რომ შემოსავალი გქონდეთ თქვენი არხებიდანაც რომ ელემენტარულად მაგას უნდა არაფერი დაგეანონსებინათ. აი ეს პირობითად სიტყვაზე ქარელში მოვდივართ ხვალ გეთქვათ და გაგეშვათ ერთი კაცი სულ 50 ლარის ბენზინის ამბავია რომ ჩასულიყო და იქ რაღაცა კარდაკა რევლო და ეთქვა ხალხისთვის რომ აქ შეხვდებით. და მეორე დღეს ჩასულიყავით თქვენ და გესაუბრათ ხალხთან. მარტო სოციალური ქსელით არ იგებენ არჩევნებს. ეხლა რატომ მოვაყოლე მე ეს ამბავი რა? წინა საარჩევნოდ იყვნენ აქ მოსულები მთავრობიდან, კონკრეტულად ალბათ ისნის გამგეობიდან იყვნენ მოსულები და გვესაუბრნენ რაღაცეებში ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები აქ სხვა არის, მაგრამ ადამიანი მოვიდა და გესაუბრება, ხო? მე ხო არა ვარ ვიღაცა ის რა ქვია არ დავასახელებ ეხლა რა, რომ აი პირში ჩაეჩარო და რაღაცა ეხლა შეურაცხყოფები და უზრდელობა გამოვიჩინო ვიღაცების მიმართ. მოვისმინეთ ადამიანების აზრები რაღაცა და იმ პერიოდში კორპუსის სამეზობლოს ქონდა ესე ნათქვამი, რომ აი იქნებ გაკეთდეს რაღაცა პარკი ჩვენ კორპუსთან, რომ ბავშვებმა ითამაშონ, იმიტომ რომ სივრცე არის მოსაწყობი საბავშვო და ასე შემდეგ რა. და ეს ჩვენი სურვილიც იქ შეკრებაზე გავაჟღერეთ, რომ აი ესე თუ არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ეს კორპუსი კერძო საკუთრებაა, ანუ იმ გაგებით რომ კერძო კომპანიამ შეისყიდა მიწა, მე ამაზე აშენდა კორპუსი და კერძოა რა კონკრეტულად და სახელმწიფოს არ აქვს უფლება რომ კერძო სექტორში შევიდეს და ასე მოუწყოთ პარკები მოსახლეობას რა, თუ არ იქნება რაღაცა სურვილი თანხwebdriver რაღაცა რომ აი ვთქვათ თუ ზოგან ამხანაგობებია შექმნილი და რაღაცები და მე ამის საფუძველზე იწერება რაღაცა განცხადება მიიმართება გამგეობას მე რაღაცა და მოგვეფრთხილი პროცედურებია და ამაზე ვისაუბრეთ მოკლედ და მაშინ შევკვირდნენ ჩვენ ჯერ არ იყო არჩევნები და არჩევნების წინა შეხვედრა იყო ეს და მაშინ გითხეს გამგებელი იყო ის ბიჭი და სახელი და გვარიც არ მაქვს ოსტაჟია და იმ ბიჭმა თქვა რომ აი არჩევნები დამთავრდესო რაღაცა ჩაიაროსო ისაო და მე აუცილებლადო და ადგილიც თქვით სადაც უნდა გაკეთებულიყო ეს სკვერი უბრალოდ ბავშვთა გასართობის სივრცე, საქანელებია იქ, დასაჯდომებია, განათებით რაღაცა და დაგპირდა რომ აიო მე გავაკეთე. რა საკვირველი არავინ არ დავიჯერეთ, მეთქი
როგორც ხდება საქართველოში, რომ წინასაარჩევნოდ კი დაკვირდნენ, მაგრამ რა იქნება, როგორ იქნება და რაღაცა ასე შემდეგ რა. ეხლა ეჭვმეპარება, რომ ამხელა კორპუსის მოსახლეობა სამდგარიყო და ყველას ოცნებისთვის მიეცა ხმა. მით უმეტეს, რომ იქვე ადგილზევე გამოხატა რამოდენიმე ადამიანმა უკმაყოფილება და ცოტა დებატებიც მოხდა ამასთან დაკავშირებით და სხვათა შორის ძალიან ღირსეულად მოთმინებით მოусმინეს ერთმანეთს. აქედან საყვედურების კასკადი წავიდა, იქიდან რაღაცა ესეთი საღი დიალოგი შედგა შეურაცხყოფების გარეშე, მაგრამ ნუ რაღაცა ეს კონკრეტულად მიწოლა იყო რა ასე შემდეგ და გავიდა რამდენიმე ხანი, მე დამთავრდა არჩევნები, გაიმარჯვა ოცნებამ, როგორც ნუ ნახევარი თვის რომ გაიმარჯვა, ნახევარი თვის რომ გააყალბა, თუ როგორც არის ეგ ამბავი, უკვე აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ იმდენად აბსურდში გადაიზარდა უკვე რაღაცეები, რომ უკვე აღარ მაინტერესებს, მაგრამ და აი ამ ზაფხულზე რომ წასული ვიყავით დასასვენებლად და ჩამოვედით და ჩემდა გასაოცრად მოწესრიგებული, უკვე დაგებული საბავშვო სივრცეებისთვის, იქ გაკეთებული მოწყობილი რომ უნდა დაიკიდოს უკვე ბავშვი საქანელები და რაღაცეები და განათება მოწყობილი და ქვემოთ გამწვანებაშია ჩადგმული ეს ყველაფერი და მართლა გამიკვირდა, აი მართლა ვიძახი, იმიტომ რომ იმის მერე, ნუ ის არჩევნები რომ დამთავრდა, ოქტომბერში დამთავრდა, ხო მართალი ვარ და ივლისის ბოლოს დაიწყეს ამ სკვერის კეთება და მადლობა, ვინც ხარ, არ ვიცი ვის გეკუთვნით ახლა ეს საკითხი, ვინ ახარ გამგებელი, რომელმა შეასრულეთ სიტყვა, მაგრამ სიტყვა რო თქვით და შეასრულეთ, მადლობა. აი მე გეუბნებით პირადად აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მადლობა ნამდვილად, იმიტომ რომ არ ველოდი, რომ აი ესე შეიძლება რომ შეგესრულებინათ რაღაც დანაპირები, რომელიც ალბათ ძალიან ბევრგან, ძალიან ხშირად 80% არ სრულდება და შესაბამისად ეგეთი გამოცდილება გვაქვს ჩვენ რა და ძალიან გამიკვირდა და ძალიან გამეხარდა ამავდროულად, იმიტომ რომ ბავშვებს, ჩვენი კორპუსის ბავშვებს ექნებათ თავიანთი გასართობი ადგილი, ძალიან ისეთ გარემოში მოწყობილი, ნაძვნარშია, კარგად გალამაზე სიტყვა თქვით და შეასრულეთ. მაგრამ მე მინდა რომ ყველაფერში ესე იყოს რა, რომ სიტყვას ამბობდეთ და ასრულებდეთ რა და ეს არ იყოს 2012 წელს რო რაღაცა თქვით და შარშან წინ რო დაიწყეთ იმის კეთება, ესე არა. ესე არა. მათ შორის გამოძიებები და მილიონი რაღაცეები რა. ესე არ არის. იტყვით, გააკეთეთ. კი ბატონო. აი მე ვიტყვი რომ აი საღოლ ტიგრები ხართ, აგრები ხართ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ეტაპზე არ არის ესე, შესაბამისად მგონია რომ რაღაცეები კიდევ გამოსასწორებელი თუ დარჩებით და იმედი მაქვს რომ გამოასწორებთ რა. ეხლა რაც შეეხება მეორე მხარეს. მე მაგრად მაღიზიანებს ხოლმე ის, რომ ადამიანები იძახით რაღაცეებს და ამისი მაგალითი ან მყარი საფუძველი არ მოკავთ, რანაირად აპირებთ ამას. ეხლა ესე მეც გეტყვით, რომ ხვალე მოგცე მილიონს. გამოიარეთ ხვალე, მოგცე მილიონს. მოგცე? ვერ მოგცემ, ხო? ანუ რაღაცა საფუძველი ხო უნდა მქონდეს ამის თქმის და რაღაცა არგუმენტი უნდა მქონდეს და ფაქტებით უნდა მომყავდეს, რომ აი ხვალე მე ამას რო გითხარი, რომ ამას გავაკეთებ, მე ამას გავაკეთებ აი ამის და ამის გათვალისწინებით, იმიტომ რომ ესენი ესე შემოიტანს ამდენს, ესა რაღაცა დავალაგო ეკონომიკურად ისე რომ არ გამოდიოდეს აბსურდი, როგორც თქვათ, რამოდენიმე პარტიას ქონდა, რომ აი ახლა მე შენ მოგცემ 1000 ლარს, მე ის ეჯიბრებოდა მე 2000 მოგცემ პენსიას. რანაირად მაძლევ 2000 პენსიას, საკუთარ თანამშრომლებს არ ვხდიდი მაგდენს, შედალოცვილო და მე რანაირად მაძლევ მაგდენ პენსიას. მაგრამ ნუ დავანებოთ ამას თავი. შეგნებულად არ ვასახელებ არც ერთ პარტიას თუ პოლიტიკურ ლიდერს, ვინც ამას ამბობდა და
არ არის საჭირო, ყველამ კარგად იცით და ხვდებით ვინ რას ამბობდა და ვიზე მაქვს და ვის გულისხმობ ამ შემთხვევაში. საქმე იმაშია, რომ ჩვენ კი არა მარტო, აი ადამიანები ჯერ ეს ფრაზები, რომელიც აქვს ოპოზიციას და არა მარტო ოპოზიციას რა, ან ჩემთან ხარ, ან მტერი ხარ, აქვს პოზიციას. იმას აქვს, ან ჩემთან ხარ, არ უსეთუმე ხარ. ჯო არ შენთან არა ვარ და არც იმასთან არა ვარ. აი მე არ მაინტერესებთ რა, სიტყვაზე ვამბობ. აი არ მაინტერესებთ. მე მინდა რომ ვიგრძნო ჩემ ტყავზე, რომ ცხოვრობ კარგად. უკეთესად ცხოვრობ, უკეთეს პირობებში, უკეთეს გარემოში და ასე შემდეგ. ეს მე შენ კი არა მითხრა, უნდა ვიგრძნო მე ეს. შენ რომ მეუბნები რომ აი ამდენი გექნება ახლა პენსია. თქმა მარტივია. მე ხო უნდა მითხრა რომ რის საფუძველი რა გაძლევს ამის თქმის საფუძველს რომ შენ მე სოციალურად დაუცველს და პენსიონერს მომცემ ამხელა სხვაობას უცებთან. აი მოსვლიდან ეგრევეო ამბობენ. ხო უნდა დამისაბუთო კაცო, რომ აი ამის გამო, აი ამას რო ვიზავ, ამას ვიზავ და ამას ვიზავ, შესაბამისად მე გაგიხდებათ პენსია ამდენი. ასე გეტყვი მეც რა, მე არაფერს ეგ არ გაძლევთ და არ გვაძლევს და ეს ვიცით ყველამ. შესაბამისად ჩდება მე ეჭვები, შესაბამისად მე ფიქრობს ხალხი, რომ ესენი ახლა რაღაცა სხვაგან მიდიან მოკლედ ზოგს პარანოია აქვს, რომ ის დაბრუნდება, ეს დაბრუნდება, ზოგს გონიათ, რომ და რიგ შემთხვევაში მართლა ეგრეც არის რაღაცეებში, მაგრამ რაღაცეებში არ არის, ხო, მაგალითად არის რამოდენიმე პარტია, რომელიც ვთქვათ, საერთოდ არ არიან მიშასთან მოხსენიებაში და არც ამათთან არიან მოხსენიებაში და არიან რა ეს არიან საკმაოდ მისაღებ რაღაცებს ამბობენ, მაგრამ ხალხს აინტერესებს ეკონომიკა რა, შენ რომ მოხვალ და შენ რომ ეხა როგორ არის, იცი რომ იმიტომ უნდა ავირჩიოთ ის რომ ეს წავიდეს და იმიტომ უნდა ავირჩიოთ ის რომ ამათ გავამწარებთ, იმიტომ უნდა ვქნათ ეს რომ ამათ ნახე რას უზავთ, იმიტომ უნდა ვქნათ რომ აი ამათ ახლა ესე რაში მაინტერესებს კაცო შენ ვის რას უზავ, ბიზნეს რას უზავ, ან მიშას რას უზავ. ჯერ ერთი მიშას რაც ქონდა საქნარი, რატო არ უხენით მაშინ? რატო ზის კაცი ფუფუნებაში, რატო არ არის ციხეში თუ საქნელი ქონდა და ასე შემდეგ რა, აღარ ჩაუბრუნავდები მაგ თემებს, მაგრამ მე მაინტერესებს რომ შენ დამიმტკიცო სიტყვიერათაც და მე ფიზიკურათაც რომ ვიგრძნო მე ეს, უნდა დამიმტკიცო რომ აი ამას რო ვაპირებ მე ჩემო კარგო, ხო? აი ამას ვაპირებ, აი ამის და ამის ხარჯზე. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ოხ, მოგცე 1000 ლარს. ეხლა ამას ვინმე დღეს შეჭამს, აი ამ ასეთი დონის დანაპირებს. იქ მეორე გამოდის და აიო ჩვენო გამიმარჯვებთო ესო იცით რას ნიშნავს ეხლაო აიო იმათო მერეო ჩვენო ტრანსპორტსო გავაჩერებთო ამასო იმ წინასწარ მეუნება გეგმას ჯერ ეგრეც რო იყოს შედალოცვილო ეგ როგორ უნდა გაახმაურო ანუ მასე რო გეგმავდე მაგას რომ გეგმავდე ხო ეგ რანაირად უნდა გაახმოვანო ანუ ეგ საჯაროდ მაგას საჯაროდ რო ხდი ეს იმას ნიშნავს რომ ან კაროჩე მოკლედ ბოდიში სლენგისთვის ეგ იმას ნიშნავს რომ შენი ჯგუფის თუ გუნდის თუ ვინც ხარ და რაც ხარ მაგისი ფიქრები წინასწარ გააჟღერე რომ ანუ ტიპები ჩაუშვი შენი საკუთარი გუნდი ანუ რასაც აპირებდით ეგ გაახმაურე და ჩაუშვი ტიპები რა შენი პარტია თურმე რას გეგმავს თუ როგორც არის ეგენი ჩაუშვი თუ ესე არ არის და არ ჩაგიშვია და მართლა შენი ბრიყვობის გამო თქვი ეგ მაშინ მეორე თემაა რა შეკრული ხარ ვიღაცეებთან ალბათ აბა რანაირად ეხა მე რო ვაპირებდე სიტყვაზე რომელი ის რა ქვია აი მოკლედ რო თქვა რა შედარებისთვის ხმარობ უბრალოდ ამას და
შედარებისთვის ვიყენებ ამ წინადადებებს ეხლა რასაც ვიტყვი რა. აი რომელი კილერი გამოდის ტელევიზიით და იძახის რომ მსხვერპლს სად მოკლავს, როდის ესვრის და რომელ საათზე და რა ადგილას გაარტყავს. ამას რომელიმე კილერი ესე გამოდის ტელევიზორით და იძახის, კილერი პირობითად ეხა შედარებისთვის მოვიყვანე მაგალითი რა, რომ მარტივი იყოს გასაგებად ყველასთვის. ამას ხო არ აკეთებს. პოლიტიკოსი კაცი ხარ შედალოცვილო, გამოდიხარ პირდაპირ ეთერში და მეუბნები მე რომ შენ თუ გაიმარჯვე როგორ ისვრი და როგორ მოკლა ვიღაცას, ანუ პირობითად. ანუ ეს იმას ნიშნავს, ჩემო კარგებო, რომ თქვენი გათვლილი პოლიტიკა ეს ყველას ეხება. თავრობასაც და ოპოზიციასაც თქვენი გათვლილი პოლიტიკა არის მხოლოდ და მხოლოდ ემოციებზე, აი ხალხის ემოციებზე რა, აი ჯოს ყვირი, აი ხო არის ქართველები, ჯოს, რაც უფრო ხმამაღლა დაიყვირებ, ჯოს მით უფრო მაგრა ბურძგლავს და გონია რომ მით უფრო პატრიოტი ხარ. სინამდვილეში ესე არ არის. ან ეს პატრიოტიზმის რა ქვია შედარებები მე ისეთი პატრიოტი ვარ რომ მზე მაღლა იქნება თუ რას მიმტკიცებ კაცო და ან ეგ რა სალაპარაკო თემა ან ვის ედრები ან ვინ გეჯიბრება ამ შენ პატრიოტიზმში თუ როგორც არის რა მოდი რა პოლიტიკა აკეთე ბიძია პოლიტიკაში ხარ ენაკერო ატლიკინო კაცო ენის ტლიკინი შეუძლია ყველას გამოვა ეგ გაატლიკინებს ენას გამოატლიკინებს კაცშვილი მომთხოვნი არ იქნება პასუხს არ მოსთხოვს არავის რას ტლიკინებ კაცო პოლიტიკოსი ხარ კეთილი ინებე ჩარჩოებში ჩაჯექი და ისე მოიქეცი როგორც პოლიტიკოს ეკადრება მაგრამ არა თქვენ ესეთი პოლიტიკით ხალხის ემოციებზე თამაშობთ რომ გინდათ რომ აი ცხელ გულზე ვიღაცას დაარტყას ვიღაცას აგინოს ვიღაცამ რაღაცა მოტეხოს ვიღაცა აი ამაზე ხარ გადასულები უკვე ერთი მხარეს და მეორე მხარეს უბრალოდ იმათ თავრობაში ყოფილი ადამიანები არიან და ცოტა დელიკატურობა ყოფნით და სხვანაირად ამბობენ რაღაცეებს და ასე შემდეგ მე ამას მოსდევს ხოლმე ტიტუშკა და რაღაცეები ნუ ეს როგორც არის რა არ მნიშვნელობა აქვს მაგას ჩემთვის რომელი მხარე რანაირად გამოიყენებს ამ ემოციურ მხარეს და როგორი მოქმედებს, ხო? მე გამოდიხართ ლანძღავთ ხალხს, რომ აი შენ ხარ რუსეთ თუ მე შენ სამშობლო გაყიდე. ბიჭო იქნებ შენ ყიდი სამშობლოს, კაცო. იქნება შენ ყიდი სამშობლოს და არ გიფიქრიათ ამაზე? იქნება შენი საქციელით და შენი რაღაცა ქმედებებით აფუჭებ საქმეს იმდენად უფრო არესობისკენ, რომ იქნება შენ ამას მე ისტორია იტყვის როდესღაც 1-20 წლის მერე ალბათ და 30 წლის მერე რომელი მხარე იყო მართალი და რაში არ იყო და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტებად რჩება რა, ჩემთვის როგორც რიგითი ქართველისთვის, რომელსაც ამ შემთხვევაში ერთის ფეხებზე მკიდია და მეორეც ფეხებზე მკიდია გამოდის ხო, ჩემთვის სცენარი, რომელიც გათამაშდა ბოლო 8 თვის განმავლობაში და 10 თვის განმავლობაში, ხო? ეს იყო ჩვეულებრივი ფარსი, ერთის მხრიდანაც, მეორეს მხრიდანაც რა. აბსოლუტურად. აი გაუგებარი რაღაცეები ხდება. ის გამოდის ხან ლიდერია, ხან არ არის. მე როცა გადამწყვეტის საკითხით გება, მე თავს აჭერიდებ, იმიტომ რომ შენ იმ პერიოდში გარეთ არ იყო, რომ შენი პასუხისმგებლობა არ გქონდეს. იქ ის რაღაცა რა ხდება, ეგ საბავშვო ბაღია, კაცო. ხალხს ის ავიწყდება და ოპოზიციონერებსაც და პოზიციასაც რა, რომ აღარ არის ის დრო ეხლა, რომ ინტერნეტი არ იყოს და ხალხი ვერ იგებდეს ინფორმაციას. რა ყველას აქვს უკვე ხელში უჭირავს ინტერნეტი. ხელში და ყველა არის აი ამ ასკროლვაში და ყველას აქვს Facebook-იც და Instagram-იც და X-იც და რა ვიცი მე Max-იც და რამდენი რაღაცა ჯანდაბა არსებობს ყველაფერი რა და ხალხი იგებს ინფორმაციებს შემოკარგო არა ერთი წყაროდან და აქვთ ის შეგრძნებები რა ხალხს რა როგორ ვითარდება და რა როგორ არის რა და ესე ადვილად აღარ ბოლდება. იმიტომაც ახლა
ზოგი ერთები რომ გამოდიხართ და აი ახლა ამას დედას უტირებ აი ამას ხო გაედება გამოედება ჯერ ბიჭო ზრდილობა არა გაქვს ტელევიზიით კაცი გამოდიხარ რა გაედება გამოედებას მელაპარაკებით აქ და ბავშვები გიყურებს ზოგ ჩართული აქ ისა ცოტა ზრდილობა იქონიეთ რა პოზიციასაც გეხებათ და ოპოზიციასაც გეხებათ და ვინც ახართ ყველას გეხებათ კაცო ახლა ზრდასრული ადამიანები გამოდიხარ და ერთმანეთს რაღაცა აი ეს შებრაშმა დო ის რაღაცა ისეთ სიტყვებს გმაროთ რომ უხერხულია მაგისი გამეორებაც კი რა არის მართლა რაღაცა ქუჩა ხო არ არის რა ეს რაღაცა ცოტა გამოსული ხალხი გონიხართ ვიღაცებს და გაზლევენ ხმას ხო ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც ცოტა რაღაცნაირად პატივი ეცით თქვენივე ამორჩეველს ეცით პატივი კაცო იმას თუ არცენ პატივს ვიღაცა სხვას ხო თუმცა შენი ამორჩეველი კი არ უნდა დაკარგო როგორც პოლიტიკოსმა პირიქით ის უნდა შეეცადო აი ის ჯოს რო ყვირის და ის რო ის არის სხვაგან არის ხო და ხვდები შენ ამას რომ ის სხვაგან არის ხო ის უნდა შეეცადო რომ მოზიდო შენსკენ რომ მართლა გააგებინო თუ მართლა შენ გულწრფელად ჯერ პოლიტიკოსი და გულწრფელი ცოტა ისეთი ზედაპირული ნათქვამი არის მაგრამ მაინც ხო მეტნაკლებობაზეა აქ ლაპარაკი ვინ უფრო გულწრფელია და ვინ არა მაგრამ ის უნდა გადმოქაჩო აქეთ ხო და ასევე ანალოგიურად ოპოზიციამ უნდა გადაკაჩოს თავისკენ ის ამორჩეველი რომელიც უჭერს მთავრობას მხარს და პოზიციას მხარს ხო ანუ ეს არის ამაში ჭიდილი ხო აი როგორ არის როგორც მოდი მე ამერიკაზე ვიტყვი რახან მე ცხოვრობდი იქ და მქონია შეხება იქაურ სისტემასთან და ასე შემდეგ იქიდან გამომდინარე ვიტყვი რა იქ როგორ არის ხო ორი პოლიტიკოსი გამოვა დადგება ერთმანეთთან დებატობენ ის ფაქტებს მოუყვანს ეს ფაქტებს მოუყვანს რაღაცა და ამას მეერე ამას ამატებენ უკვე ემოციურ მხარეს რაღაცას ამას და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას ხალხი იღებს ამის მიხედვით აქ აბსოლუტურად გამორიცხულია დებატები არის სამთავრობო ტელევიზია, არის არასამთავრობო ტელევიზია. იქ მიდი, აი ხო შეიძლება საზოგადოებრივი მაუწყებელი ქვია, ხო? ადამიანს აქვს, ხო? ეს ხო არის, ნუ არც ეგ აღარ არის ალბათ, მაგრამ ნუ ხალხის ამბავია, ხო? მოიწვიე პოზიციაც, ოპოზიციაც, ოღონდ ვიღაცა პეშკებს კი ნუ მოიწვიეთ, კაცო, მოიწვიეთ სერიოზული ადამიანი, რომელიც არის რაღაც თანამდებობაზე ისეთზე, რომელიც ზემო ბორდში მდებარეობს და აქედანაც მოიწვიეთ ვიღაცა ლიდერი რთულია დაარქვა აქეთან მხარეს რომელიმე პარტიის ადამიანს ლიდერი, მაგრამ ნუ ხო ყავთ ვიღაცები. ისინიც მოიწვიეთ დასვით ერთად იმან ფაქტები მოუყანოს, ამან ფაქტები არგუმენტირებულად უპასუხოს და ასე შემდეგ რა. ესე ხდება პოლიტიკა, მაგრამ აქ სამწუხარო ეგ არის რა, რომ აი აქ ეგ არ ხდება, აქ ხდება აი ემოციებზე, რომ აი ის დაიჭირეს და აი ეს დაიჭირეს და აი აქედან ის აი იმანის დააშავა და ამანის დააშავა. 35 წელიწადია დაახლოებით რომ ეგრევ ცხოვრობთ ქართველები რა. და ნუ გიკვირთ, ნუ რა ვის რომ დაიღალა ხალხი. და აღარ ესე მარტივად აღარ ხდება ჯოს სახილი და გამოვარდნები და ვიღაცების გადაგდებები, გადმოგდებები და ეს კიდე რო არიან ეს რა ქვია, რა ქვია. ხო, პაატა ბურჭულაძეს კიდე რა. რა ვიცი, ჩემი დიდი პატივისცემა მის შემოქმედებით მხარეს და ნამდვილად ერთ-ერთი ღირსეული ბანი იყო საქართველოს ოპერის ისტორიაში, მაგრამ დაიყო რა არის კიდევაც ალბათ. მაგრამ მოდი რა პოლიტიკა აკეთოს პოლიტიკოსმა რა. არ შეიძლება ხელოვანი ადამიანი არის ემოციური ადამიანი. პირადად ჩემიდან გამომდინარე ვიტყვი რა, არ შეიძლება ხელოვანი ადამიანი იძახდე რაღაცა სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში მომხდარა 90-იანებში, რომ აი ხელოვანი ადამიანები ჩაუდგნენ სათავეში რაღაცეებს. მერე ამას ცუდი მოვლენები მოყვა, მერე კიდე უფრო ცუდი მოყვა და აი ვართ სულ ამ წრეზე რა, რომ
არის ეგეთი ისა, რა ქვია, გამოთქმაც, რომ განათლებული ადამიანიო რა არისო, რომ ისტორიას ითვალისწინებსო და იმ შეცდომებსო ახსოვსო ისტორიაო და იმ შეცდომებს აღარ უშვებსო, მაგრამ სამაგიეროდ განწირულიაო უყუროსო სხვები როგორ აკეთებენ და უშვებენ ამ შეცდომასო რა. ესეთი კარგი ანდაზა არსებობს და ჩემი სიტყვებით თქვი ოღონდ ის გარითმულია და ეხლა არ არის მაგის რითმების ძებნის დრო. უბრალოდ აზრი მინდოდა რომ გადმომეცა და ეგრეც არის რა. ჭკვიანი ადამიანი ისტორია, ჭკვიან ადამიანს ისტორია ახსოვს და ცდილობს რომ და ის შეცდომებიც ახსოვს და ყველაფერი ახსოვს, წაკითხულიდან თვითონ თუ იყო მომსწრები თუ მეტეს. ამ ყველაფერს ითვალისწინებს და შემდგომში აღარ უშვებს ამ შეცდომებს და ყოველ შემთხვევაში ცდილობს რომ იგივე არ გააკეთოს და არ დაუშვას იგივე შეცდომა და სამაგიეროდ აი ეს ჭკვიანი ხალხი განწირულია იმისთვის რომ უყუროს სხვა როგორ აკეთებს ამას და როგორ უშვებს იგივე შეცდომებს. სამწუხაროდ ჩვენ და ასეთი გქონდა ყველა მთავრობის ცვლილების დროს. და შემდეგ რა, ეს არა და ისა, ოღონდ ეს არა და ისა, მერე ოღონდ ის არა და ისა, მერე ოღონდ ეს არა და ისა და აი ესე მოვედით მოვაღწიეთ დღემდე და ეხლაც ეგ არის, ოღონდ ესენი წავიდნენ და ვინც გინდა, არ მინდა მე ვინც გინდა იყოს, აღარ მინდა. ამდვილად. და არც ისეთი ხანდაზმული ვარ ეხლა რომ რაღაცა იმას ვფიქრობდე რომ აი ეხლა 2 დღე დამრჩენია და მე მინდა ამ ქვეყანაში ცხოვრება, ჩამოვედი ამერიკიდან, რომ ვიცხოვრო ჩემ ქვეყანაში და ვიყო აქ და ოჯახიც შევქმენი და ყველაფერი ნორმალურად ვცდილობ რომ ვიყო და ჩემნაირი კიდევ არის ბარეორი რა და აღარ მინდა რა ეს რაღაცა ოღონდ ესენი და მე რაღაცას მოვიფიქრებ. მე რას მოვიფიქრებ, რა წინასწარ მითხარი ჯერ რას აპირებ და როგორ აპირებ და თუ მომეწონება დაგიჭერ მხარს. რას ქვია ესენი გაუშვათ და მე რაღაცა იქნება. ვინ ახლა რა იქნება, როგორ იქნება, გიყურებ აგერ და ვერაფერს ვერ აკეთებ და გიყურებ აგერ და არაფერი შენ არ იცი და არაფერი არ გახსოვს და თევზის მეხსიერება აქვს თუ რაღაცა. იქ გამოდიან მამაშვილი არ მინდა გვარები რო თქვა იქ ერთი მამა ამათი ის იყო, მერე მამა ამათი ის იყო, მერე ის იყო, მერე ის იყო, ეხლა ისევ ის არის შვილი კიდე ვაფშე სად გაწევრიანდა და რეებს ამბობს და რეებს ლიკინებს კაცმა არ იცი და ესეთ გავართ რა და უყურებთ ამ ცირკს რა, ვისაც გვახსოვს და ვისაც არა გვაქვს თევზის მეხსიერება და გიყურებთ ეხლა და რა, მე და რა, როგორ გგონიათ ეხლა რომ რაც უფრო მაგრა იჩხუბებთ ტელევიზიიდან, ამიტომ ეხლა ავდგებით და რა ხმას მოგცემთ? ესე არ ხდება ბიძია, არ ხდება ეგრე. დამაჯერე რომ შენ ხარ რაღაცის გამკეთებელი და შეცვლი რაღაცას უკეთესობისკენ ჩემთვის რა. ყველა ზოგადად დაიმახსოვრეთ, ყველა ადამიანი ქართველი, არაქართველი ისა ხო, არის რაღაც დონეზე მაინც ეგოისტი. ყველა ფიქრობს გამომდინარე თავისიდან და მერე უკვე შლის წრეს. ესე. ეხლა შეიძლება ვიღაცები შემედაოთ, რომ ეგრე არ არის, ეგრე რომ ეფიქრათ ჩვენს წინაპრებს და მე რა მოხდებოდა და ეხლა საქართველოს არ იქნებოდა, გასაგებია ჩემო კარგებო, ესმის მე ჩვენი წინაპრები იქნებდნენ ხმალს. ახლო დისტანციაზე იბრძოდნენ და ეჩხუბებოდნენ ერთმანეთს ხელდახელ და ხმლის იმაში ქნევაში მაგრები ვიყავით და გასაგებია გვქონდა ჩვენის ისტორიული თემები და რაღაცეები, რომ რა ქვია 1000 კაცი და 100,000 ყოფილვართ ხანდახან პირობითად, მაგრამ აღარ არის ეს ბიძია ესე. 900 იქიდან შეიძლება ვიღაცამ რაღაცა გესროლოს და აღარ იყო. რომ რამე გაგაჩნია თუ ის იმედად ვაპირებთ რამეს და ასე შემდეგ რა. ეხლა ამ შემთხვევაში მარტო რუსეთზე არ არის ლაპარაკი რა, აქ სხვა რაღაცეებზეა ლაპარაკი რა. ყველა ეხლა ვინც არიან მთავრობაში ძალაუფლების ხელში ჩაგდებისთვის არის ერთი ამბავი რა. და ჩვენ ეხლა ვდგავართ ჩვეულებრივი ხალხი და გიყურებთ ამ ძიძგილაობაში რაღაც როგორ აკეთებთ ერთმანეთის საწინააღმდეგო რაღაცეებს ორი პარტია ფაქტიურად. გამოჩდით ვიღაცა ისეთი, ვინც რო იტყვით, რომ აი ამას გავაკეთებ, ხო, კეთილი ინებეთ და ის გააკეთეთ რა და დამანახე, რომ აი თქვა კაცმა და შეასრულა, ისევე როგორც აგერ თქვა კაცმა წინა საარჩევნოდ გავაკეთებ სკვერსო და გააკეთა სკვერი.
მადლობა ბატონო. ვინა ხარ, არც ვიცი რა ქვია და რა გვარი ხარ, საერთოდ არ ვიცი. მაგრამ რო ათვე იყო იმის ახში უამრავი ადამიანი მოიმიზეზებდა ბევრ რამეს რა, მაგალითად იმას, რომ აი იცი რა, ესეთი არეულობა მოხდა და აი ესე მოხდა და ისე მოხდა და რაღაცებს იტყოდნენ, მაგრამ ნუ აი გააკეთა ტიპმა. შეეძლო რომ მიზეზი მოედო, მაგრამ არ მოიდო მიზეზი და გააკეთა. მადლობა. აი ესე გააკეთეთ, დაგვანახე რა, ესე ყვირილი ჯოსძახილი და რაღაცეებით არ ხდება რა, დამანახე რეალურად რა გინდა რომ გააკეთო. შური იძიო ვიღაცაზე კი არა, კაცო. რაში მაინტერესებს მე შენ შურს ვიზერასის როგორ იძიებ? არ მაინტერესებს მე ეგ. მე მაინტერესებს რომ შენ რო იძახი რომ მოგცე 1000 ლარსო ხო, პენსიასო, რანაირად მაძლევ? ეგ ამიხსენი, ეგ გამარკვიე და დამაჯერე რომ შენ ხარ მაგის გამკეთებელი მართლა. დადე ფაქტი, არგუმენტი და რაღაცეები დადე. თორე ხვალე მოხვალ და მეტყვი მე რომ აუ არა თურმე ესე არ გამოდისო. როგორც ბევრს უქნია მაგალითად. ძალიან ბევრს. ანუ დადე კაცო რა, რაღაცა ისეთი დამიდე, რომ დაგიჯერო რა. მოკლედ, არ ვიცი ვის მისცემთ ხმას, ვისაც გინდათ იმას მიეცით ხმა, უბრალოდ ერთი რამე იცოდეთ ყველამ, რომ ახლა რაც ხდება აქ ჩვენთან, ეს არის უკვე ძალაუფლებისთვის, აი ვიღაცამ ვიღაცა ძალაუფლება გამოსტაცოს ხელიდან, რომ თვითონ როგორც არის რა. აი ეს მუქარები და რაღაცა და ლობისტობა, შმობისტობა და რაღაცეები რაც ხდება საზღვარგარეთ და ჩვენი ქვეყნის მისამართით, ხო? ეგ ყველაფერი ხო ხედავ, უკვე ჩაიფარცხა, უკვე ჩვეულებრივად და უკვე ის ჩამოვიდა, უკვე ის ქნა, უკვე ეს ქნა, ჩვეულებრივი გარეწრების კანტორა და არ დავასახელებ რომელი კანტორა აი ეგრეა რა, აი დაჭირდება აი ესე გიზავს, არ დაჭირდება არ გიზავს. აქედანაც და იქიდანაც რა. აი როგორც თვითონ აღარ მინდა მაგ სიღრმეებში შევიდე, უბრალოდ ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ ამ თემასთან დაკავშირებით. უნდა წახვიდეთ არჩევნებზე ყველა და უნდა მისცეთ ხმა იმას, ვისაც თვლით საჭიროთ რომ უნდა მისცეთ ხმა. მეტი არაფერი. იმიტომ რომ პასუხისმგებლობა ყველამ ავიღოთ რა ჩვენ თავზე და ესე არ არის რა, ქუჩაში დადექი ბოიკოტი გამოუცხადე და გამოუცხადე 8 თვე არის ბოიკოტში ხარ. რამე ხენი? ვერაფერი ვერ ხენი, ხო? ხო, დაამთავრე რა, რას ბოიკოტები, კაცო. უბრალოდ სხვა იქით თემაში სხვა გამოსავალი უკვე აღარც გქონდათ იდეაში, იმიტომ რომ სერიოზული რაღაცეები მოხდება მერე, მაგ რამოდენიმე პარტიის მისამართით და მიმართ და იმის გამო რომ ეს არ მომხდარიყო და ესე სირცხვილში არ ყოფილიყვნენ ვიღაცეები, აი ესე გადაწყვიტეს ზოგმა ციხეში ჩაჯდომა, ზოგმა ბოიკოტირება, ზოგმა ისა, ზოგმა ესა. არაფერი რა, ჩვეულებრივად გავუქმდებით როგორც პარტიები დამთავრდება მაგით ყველაფერი. მე ალბათ გამოჩნდება ვიღაცა ახალგაზრდა ტიპები, ვინც განათლებულები, ვინც დაგვაჯერებს რომ მართლა შეუძლიათ საქმის კეთება. ოღონდ ვინმე სასარგებლოდ კი არა, ევროპის თუ რუსეთის თუ ბებია იმისი რა ქვია ირანის დავიღოთ. არაფერი, საქართველოს სასარგებლოდ, ვაჭრობა, ასე პოლიტიკა არის ვაჭრობა, რამდენს მომცემ, რამდენს მოგცემ, რამდენს გადამიხდი, რამდენს გადამიხდი. ეგ არის პოლიტიკა, საერთაშორისო პოლიტიკა რა. შენ თუ ვინმეს ინტერესში არ ახარ ფულის გამო, ხო, ან ფულის გამო უნდა იყო ინტერესში, ან არა და შენ უნდა იყო მისი პეშკა რო იტყვიან რა, ჟარგონულად რო თქვა. და პეშკა თუ არ ახარ პეშკა, მაშინ ფული უნდა კონდეს შენგან, შემოსავალი უნდა კონდეს, ინტერესი უნდა კონდეს ფულადი შენით. ან გეოპოლიტიკური ინტერესი. რომ შენ თუ ეყოლები ქვეშ, შენით გადაკეტილი აქვს იმისთვის ის, იმისთვის ეს, იმისთვის ის და როცა მოუნდება გაუხსნის, როცა მოუნდება დაუკეტავს თუ როგორც არის რა. მოდი ჩვენი ქვეყნისთვის ვიფიქროთ და ვივაჭროთ. აი ეს შენ მეც ვთავაზობ, მოდი ძმო გააკეთე ქარხანა შენ უფრო მეც ვთავაზობ, შენ აგერ მეც სიხდი ძმო კაცი უფრო მაგარი პირობები. ესეა პოლიტიკა.
აი გადახედეთ რაც მოხდა აი უახლოეს ისტორიაში ამერიკაში და მიხვდებით რაც არის პოლიტიკა რა ტრამპი არის კარგი ვაჭარი, ქორვაჭარი, კარგად დაალაგა ტიპმა, ისე დაალაგა რომ კამფეტივით. იქ ევროპა ცუდ დღეში აღმოჩნდა რაღაცეებზე ვითომ აქედანაც დავასანქცირებთ თქვენს, მე ჩემი არაფერიც არ უქნიათ. და ვერც უზავენ. შესაბამისად ჩვენ გვაინტერესებს ერთი რა, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომ შენ რო რაღაცას იძახი ბიძია, ხო, სიტყვას, კეთილი იქნება დაამტკიცე, რომ ის როგორ აპირებ იმას. ასე მეც გეტყვი, კაცო. ხვალე მილიონს მოგცემ, მაგრამ ვერ მოგცემ. არგუმენტირებულად ხალხთან უნდა შეგეძლოთ კონტაქტი ბიძია და კომუნიკაცია. არ უნდა გეშინოდეთ, რომ სადღაც ჩავალ და ახლა ვიღაცა იქ ქვით გამომეკიდებ. ქვით იმიტომ გამოგეკიდება და იმიტომ მოგზდებთ ბიძია ვიღაცა, რომ შენი წარსული ახსოვთ იქ. როგორც პოლიტიკოსის. აი იმიტომაც მოგზდებენ ქვით. თორე ნორმალურ ადამიანს არ დაძდებენ ქვით. ამიტომ მე მინდა რომ გთხოვოთ ყველას, რომ ვინც ნორმალურად საღად დინჯად გაწონასწორებულად ფიქრობთ, რომ ქვეყანა უნდა წავიდეს წინ, ხო? ამისთვის საჭიროა რომ დაფიქრდით, დაწონეთ და მოსთხოვეთ თქვენივე ლიდერებს, თუ ვინც აკავთ, რომ აგიხსნან და არგუმენტი მოგიტანო და დაგიმტკიცონ, რომ ამას უაპირებენ, რანაირად აპირებენ, რა. თორე მარტო შურიზიების გამო, რომ აი ახლა მე ახლა შურს ვიძიებ და აუ ოღონდ ბენზინას რაღაცა ვქნა თუ არ გამოვა ეგრე ბიძია, არა. არ გამოვა. აი ესე იქნებით ყოველთვის რაღაცნაირად გაუგებარ ჰაერში რაღაც სადღაც. რომელიც არაფერ დაყოფს არ გამოიღებს და უბრალოდ ნერვე მოშლილი, გაბოროტებული, რაღაცა ერთმანეთზე დატაკებული ხალხის ჯგრო ვიქნებით და ეს აღარ არის რა დამთავრდა ეს ჯგროობა და რაღაცეები რა ჩემი აზრით ასე არის. უფრო სხვა რაღაცეებია საჭირო ალბათ იმისთვის რომ პოლიტიკოსებს დაგუჯეროთ რასაც გვეუბნებიან ის. აღარ არის ეს მარტო ოღონდ ესენი არა და მე რაღაცას ვიზავ, ვერ იზავ ბიძია. ამდენი ხანია რომ ვერაფერი ვერ გიქნია და მე რანაირად იზავ კაცო. მოკლედ აი ესე სამ ეტაპზე მოვყევი არჩევნებიდან და მე გადავედი რაღაცა დაპირებებზე და მე რაღაცაზე რა. და სავარაუდოდ შაბათ დღეს წავალთ არჩევნებზე, ხმას მიცემთ და რავი გისურვებთ რომ ისეთი არჩევანი გაგეკეთებინოთ, როგორც წაადგება ქვეყანას, მე თქვენ და მე ყველას ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობთ და გვინდა რომ ეს ქვეყანა წავიდეს წინ. არა თუთული რომ ის არის ხმის და მისაცემი მიეცდი იმას, არავის არ ეუბნება ვინმის მისცეს ხმა. მე ჩემი არჩევანი მაქვს, ვისაც ვაძლევ ხმას და მივალ და იმას მივცემ ხმას. რაღაცა არ მოხდება, შემდეგ არჩევნებზე მივცემ სხვას ხმას. მე კიდე სხვას მივცემ და ასე შემდეგ რა, ესეა. ესე არის ნორმალური დაალაგებულ სიტუაციაში რა. ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეხლა დაალაგებულია აქ სიტუაცია თუ რაღაც დაალაგებული არ არის, მაგრამ ამ არ დაალაგებულობის მიზეზი არ არის ჩვენი ქვეყნის შიგნით მხოლოდ. სამწუხარო ფაქტია ეგ. ეგ სამწუხარო ფაქტია. ეგ თვითონ იმათმა თქვეს, რომ არა ჩვენ ვაპირებით ამასო და ახლა გამოდიან ესენი და იძახიან, არა კაცო ისინი კი არ აპირებდნენ, უბრალოდ თუ ჩვენო გვერდში დაგვიდნენ თუ რა. ეგ იშვია ეგ და თვითონ ადამიანები, რომლებიც ამას კურირებდნენ, თვითონვე იძახიან მაგას, რომ ჩვენ ამას ვაპირებდითო და ეხლა თქვენ გინდა თქვით, გინდა არ თქვათ რა, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მშვიდობა მინდა რომ გისურვოთ ყველას. გამოიწერეთ ჩემი არხი. აი ესე ვინერვიულობ და ვიღებოთ ხოლმე ერთად. აღშფოთდეთ ხოლმე რაღაცეები თქვათ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ყველა პოდკასტია თუ რაც არის რა, ყველა რასაც აკეთებს, ყველას უზიან აქეთა მხარეს და იქეთა მხარეს და იქნება აქეთა მხარემაც გაიგონოს კარგი რაღაცეები და იქნება იქეთა მხარემაც გაიგონოს კარგი რაღაცეები რა. ბოლოს და ბოლოს ამ ქვეყანაში ცხოვრობთ, ერთი ერის შვილები ვართ და ერთი ქვეყნის შვილები ვართ და გვინდა რომ ეს ქვეყანა განვითარდეს და წავიდეს წინ. შენ ესე ფიქრობ და ესე გგონია რომ წავა წინ, მე ესე მგონია რომ წავა წინ.
და საბოლოო ჯამში მიზანი ერთი არის, ჩემიც მე ჩვეულებრივ ადამიანს გულისხმობ პოლიტიკურად ანგაჟირებულებს და ვიღაცების ზეგავლენის ქვეშ მყოფ ტიპებზე არა მაქვს ლაპარაკი რა და რაღაცა მის მომლოდინე ხალხს რა, ხელის მოთფობის მომლოდინე ხალხზე არა მაქვს ლაპარაკი. აი ჩვეულებრივ ადამიანებზე ვამბობ რა, შენი მიზანის და ჩემი მიზანის ერთია. უბრალოდ შენ ამას ხედავ შენებურად, მე ამას ხედავ ჩემებურად. ამის გულისთვის ჩვენ მტრები კი არა ვართ, კაცო, ჩვენ ჩვეულებრივად ერთი ქვეყნის შვილები ვართ, უბრალოდ ჩვენი განვითარების გზა არის სხვადასხვა შეიძლება, ან რაღაც კონკრეტული დეტალები და ნიუანსებია სხვადასხვა, მაგრამ საერთო ჯამში შენი მიზანიც და ჩემი მიზანიც ის არის, რომ ეს ქვეყანა განვითარდეს და გახდეს ისეთი, რომელშიც გვინდა რომ ჩვენ ცხოვრობდეთ, მე ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ და მე იმათმა შვილებმა და ასე შემდეგ და ერთმა გაგვამრავლოს და შემდეგ თაობა იცხოვროს ამ ქვეყანაში, ამიტომ ჩვენი გულის ტკივილიც ეს არის, რომ აი იცი რა, მე რაღაცაში რო არ გეთანხმები, ამის გამო შენი მტერი კი არა ვარ, კაცო, ან შენ რო რაღაცაში არ მეთანხმები, ამის გამო ჩემი მტერი კი არა ხარ. აი ეს უნდა დავალაგოთ რა, რომ შენ თუ იქ არ დგახარ რუსთაველზე, გამყიდველი ხარ და რუსეთულმე, შენ თუ იქ დგახარ, ესე იგი ჩვენი მტერი ხარ და ჩვენი ის რა ქვია ქვეყნის დემოკრატიას და სუვერენიტეტს გინდა რომ ზარი გაუჩინო და მტერი ხარ ესე იგი და აგენტი ხარ თუ რაღაცა. კარგით რა არის, მართლა 2 წლის ბავშვები ხო არა ვართ, კაცო. რაღაცას ყველაფერს ააჩნია თავის საზღვარი და მოდი რაღაცნაირად ესე ადამიანურად და ცივილურად გავაკეთოთ ხოლმე საქმე რა, ისე რომ არ დაჭირდეს, არ გახდეს საჩხუბარი და რაღაცა მტრობის საგანი. მინდა მადლობა გითხრათ ჩემი მოსმენისთვის და ჩემი ემოციებისთვის, რაც ახლა დღეს დავხარჯე, მაგრამ რომ აბიტანეთ, ამისთვის გიხდით მადლობას და მინდა რომ რაღაცნაირად მოგვარდეთ ისე, რომ არავინ არ დაზარალდეს. ხო შეიძლება არავინ არ დაზარალდეს და ყველაფერი ისე მოხდეს, რომ ნორმალურად და არ გჭირდება არავის შურის მაძიებლები და ის რა ქვია რაღაცეები ამ ქვეყანაში. გჭირდება ჩვენ ნორმალური საღად მოაზროვნე ადამიანები, რომლებიც არგუმენტირებულად მეტყვიან, რომ რას აპირებენ, როგორ და რანაირად. ძირითადად ეს ეხება მაინც ეკონომიკურ მხარეს, კიდევ ვიძახი. მადლობა ყურადღებისთვის, ჩემო მეგობრებო. მინდა რომ გისურვოთ სწორი არჩევანის გაკეთება ყველას და გამოიწერეთ ჩემი არხი, რაც მთავარია. ვინც TikTok-ზე უყურებთ, TikTok-ზე იქ ლინკი დევს პირადში და ის ლინკი და შეგიძლიათ YouTube არხზე გადახვიდეთ და YouTube არხზე გამოიწეროთ ჩემი გვერდი. აი subscribe არის კნოპკა ეგეთი, უბრალოდ ღილაკი, იმას დააწვევით და შემდეგ იქ ზარებია და ზარს დააწვევით კიდე რომ ჩემი დადებული ვიდეოების შეტყობინებები მოგივიდეთ ყოველ ახალ დადებულ ვიდეოზე რა. თუ დამიდგებით ამაში გვერდში, ძალიან დიდი მადლობა ყველას და დიდ მადლობას მოგახსენებთ და რა ვიცი, აი შემდეგ გადაცემა სავარაუდოდ მექნება ინტერნეტ სივრცეზე, ზოგადად Facebook-ი, TikTok-ი, Instagram-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რისთვის შეიქმნა ეს პლატფორმები და ზოგადად როგორ ვიყენებთ ჩვენ ამას ამ საქართველოში ამ პლატფორმებს ძალიან საინტერესოა რა. ხო და მინდა რომ ბედნიერი დღე გისურვოთ ყველას, სულ რამოდენიმე დღეში, დღეს სამშაბათია და შაბათს უკვე არჩევნები გვაქვს. ხო და მინდა რომ ყველამ ის არჩევანი გააკეთოთ, რომელიც თქვენ გქონიათ სწორად. სხვა მეტი არაფერი, მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა წინა ვიდეოს, რომ ძალიან საკმაოდ კარგი ნახვები ქონდა პირველი ვიდეოს პირობებზე, ძალიან 14 თუ 15 გამომწერი მყავს ახალი და დიდი მადლობა ამისთვის ყველას გისურვებთ წარმატებას და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.